Magazal me bit chemo megobrebo, taros arhis dumbrebo, taros arhis gamom zerebo. Tkvene qopebit taros arxse, romazedats vimdinareobs sajaro gashla. Tkven sinashia osho zen taro. Da, unda gavshalo osho zen taro, aset temaze. Rogor situatsiashi imqopebit da rogor situatsiashi inatrebdit qopnas. Rogor situatsiashi inatrebdit qopnas. Darchit videos bolonde miquret misminet. Sheidzleba tkvenze rezonirdes es informatsia. Ესე იგი, როგორ სიტუაციაში იმყოფებით და როგორ სიტუაციაში ინატრებდით ყოფნას? Ნახოთ, როგორ ხედავთ, ალბათ, არა, როგორ ხედავთ, აი ეხლა ამ სიტუაციაში თქვენ როგორ სიტუაციაში იმყოფებით? Მოდით დავიხმარ ზელანდიის ტაროსაც. Ai isit, isit cam ai gureba, ai isen, nahet, gorila masia. Ესე იგი, თქვენ წინაშია ორი ტარო, ზელანდიის და ოშო ძენ ტარო. Და ჩვენ უნდა ვისაუბროთ ასეთ თემაზე. Როგორ სიტუაციაში ხართ და როგორ სიტუაციაში ინატრებდით ყოფნას? Ნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. Ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. Თქვენ წინაშია ორი საუკეთესო, ერთმანეთზე უკეთესი დასტა, ოშო ძენ ტარო და ზელანდიის ტარო. Gov. Ese chopia. Ese igi, rogor khedavt, modit ekhla. Davsvat aseti shekitvebi. Rogor khedavt tken taro. Ekhla. Vetsdebi, rom iseti shekitvebi davsva, romelits tkvens gainteresebt. Rogor khedavt tken, tkveni ganzqoba, arsebuli situatsiis mimart. Tkveni ganzqoba arsebuli situatsiis mimart. Tkvens gverdit aris samqaro chemukargo. Gaqvdit azrebs, fikrebs, magram kaosia. Ai nakhet tkveni daakhloeba. Samqarostan akhlos khart, samqaros tkventan ari akhlos, randomatats ak ejvi maqs rom tkven khart gansatselshi. Rotsa adamiani ari gansatselshi, mashin gansakutrebit akhlos aris samqaro adamiantan. Tkven khart ekhla gansatselshi. Aba vnahot, am gansatsdels rogor khedavs osho zen taro. Am gansatsdels, am gansatsdelshi tkven khart zalyan intensiurat roitqven ai damukhtuli tsetskhlovani energiit. Kesmit, ai ragats sabrzolvelat. Sabrzolvelat ragats es aris arvitsi sakutari tavis damkvidreba ragats sakitkhshi, pirovnebistvis brzola, ragatsa sakmistvis brzola tu მე ვსაუბრობ ზოგადად, ანუ როგორ სიტუაციაში იმყოფებით თქვენ და როგორ სიტუაციაში ინატრებდით ყოფნას. Რამდენად მძიმეა ეს სიტუაცია თქვენთვის? Აბა ვნახოთ. Იცით რა, აქ ჩანს კიდევ ის არასწორი გზა, რომელი გზითაც თქვენ მიდიხართ. Ეს არ არის თქვენი გზა. Თქვენი ფაველი ანგელოზი გეუბნებათ, რომ შეიცვალე კურსი, მაგრამ არა. Თქვენ არაფრის შეცვლა არ გინდათ. Მიზან დასახული, ძალიან ამბიციური ხართ. Და თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს არის თქვენი არჩევანი. Მოდით ვნახოთ, აბა თვითონ ეს სიტუაცია თქვენთან მიმართებაში როგორ დგას.
როგორ დგას ეს სიტუაცია თქვენთან მიმართებაში. თქვენ სხვადასხვაის აცნობიერებთ, რომ ძალიან გეწინააღმდეგებათ ეს სიტუაცია. Გესმით, გიწევთ თქვენ ბრძოლა იმისათვის, რომ რაღაცა თავი დაიმკვიდროთ ამ სიტუაციაში, რომ თქვენ შკოლზე მოუგრიხოთ თავი ამ სიტუაციას და ცოტა იყოს გიძნელდებათ. რთულია ამ სიტუაციიდან გამოსვლა. Ესე იგი, აქ რეები არის, აქ არის მეფე, ცისარტყელას მეფე, აქ ცისარტყელას მეფე და ბაჟის ცეცხლოვანი ბაჟი, კი ბატონო. ხო, ესე იგი, თქვენ ძალიან გიძნელდებათ აი ამ სიტუაციის თქვენ ჯგუაზე წამოყვანა. Modit nahot ai ra sirtulebi შეიძლება წარმოიშვას აი ამ ბრძოლაში. Ეს უკვე ძალიან კარგია, თქვენ გეხმარებათ სამყარო რაღაც თავის უნივერსალური ენერგიებით, რაღაცა მადლი გადმოდის თქვენზე და არ დაგავიწყდეთ 10-იანი ციფრი. Უკვე ამდენს ვსაუბრობთ და უკვე უნდა დაიმახსოვროთ რაღაცა ნიუანსები, იმიტომ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში მე ახსნა განმარტებას ვაყოლებ ხოლმე თითოეულ არგანს. 10-იანი ეს არის ერთი ციკლის დასრულება. რაღაცა მთავრდება თქვენს ცხოვრებაში და რაღაცას თქვენ აი ამ ახალ ციკლს ხვდებით რაღაც ძალიან ისეთი ამაღლებული, იცით? ამაღლებული, თითქოს რაღაც ყველაფერი რთული რჩება თქვენს წარსულში. Nahut aba, rogori iqo tsarsuli, ai tsarsuli iqo ai aseti zalian sakhipato nabijebit gadatgmuli, sheileba itkvas rom ai zalian sarisko nabijebi gadagidgamt, sarisko, titkos tkvens tavs tsdidit, ro ai ramdeni shegizliat, ra shegizliat, risi gamketebeli khart, tsetsqs etamashebodit moglet. Gagimartvat. Მოხედით აქამდე. კი ბატონო, როგორ ხედავს თქვენს მომავალს? თქვენს მომავალს ხედავს, ცოტა არ იყოს ნაწილობრივ ილუზიაში იმყოფებით და კიდევ გიმეორებთ, ასეთი სიტუაცია თქვენ უკვე მეორედ გაქვთ ცხოვრებაში, მეორედ. ერთხელაც ჰქონდათ და იქიდან მშვიდობიანად გამოხედით და ეხლა ისევ მეორედ გაქვთ აი ესეთი ციკლი. Თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი იწყება თქვენს ცხოვრებაში, რაღაც ეს არის ტრანსფორმაცია, რაღაც გადასვლა ერთი პერიოდიდან მეორეში. პირველად გადარჩით მშვიდობიანად. ეხლაც ჩანს, რომ სამყარო თქვენს მხარეს არის, სამყაროს უყვარხართ, მინდა გითხრათ და აი აქედანაც მშვიდობიანად გამოდიხართ. Ვნახოთ აბა რა ეტყობა ეს წინააღმდეგობები, დაბრკოლებები, აბა ვნახოთ წინააღმდეგობები, დაბრკოლებები. Ნახეთ ახლა აქ ჩანს განპირობება. თქვენ ჩახართ პიროვნება, რომელსაც ყოველთვის უჩიჩინებდნენ თავისი ახლობლები თუ ოჯახის წევრები, რომ არაშენ ამას ვერ ისავ, არაშენ ამის გამკეთებელი არ ახარ, არაშენ ეს არ გამოგივა, არაშენ ის არ გამოგივა. Მოკლედ, რეალიზაციის საშუალებას თქვენ არ გაძლევდნენ. ეხლა გაქვთ ეს შანსი, რომ გამოიყენოთ და თქვენი თავი გამოავლინოთ. ხომ გესმით? თქვენი თავი გამოავლინოთ მთელი თავისი ღირსებით, რაც კი გაგაჩნიათ, რაც სამყარომ მოგცათ. შთაგბერად, ასე ვთქვათ. Თქვენ გაქვთ შანსი, რომ გამოავლინოთ თქვენი ნიჭი, გონიერება, ჭკვიანური ნაბიჯები და დაუმტკიცოთ ადამიანებს, რომ თქვენ არ ხართ ისეთი, როგორიც ისინი არიან. ისინი არიან, როგორ გითხრათ, ჩვეულებრივები. გესმით, თქვენ ხართ გამორჩეული. ისინი გამჩნევდნენ, რომ თქვენ არ იყავით მათნაირი ჩვეულებრივი და ამიტომ ყოველთვის გეუნებოდნენ, რომ შენ ეს არ გამოგივა, გაჩერდი, შეწყვიტი ამის გაკეთება, გაჩერდი, შეწყვიტი ამაზე ფიქრი. უნდოდათ, რომ მათნაირად გეფიქრა. და ნუ გარკვეულწილად რაღაც მიაღწიეს ამას და თქვენ თუ რამე ცუდი გინახავთ ცხოვრებაში, ბჭყალებში, ეს მათი დამსახურებაა. გესმით? ეს მათი დამსახურება, თქვენ თუ სადმე ვაი დაიცახეთ. იმიტომ რომ თქვენი ჭკუით რომ გემოქმედათ, თქვენი ჭკუით,
და მიშვებული რომ ყოფილიყავით, აი თქვენ უკეთესად იქნებოდით და აი ამდენი წვალება აღარ გექნებოდათ. Რაც გაიარეთ ხო, აი ეს განსაცდელები, თქვენ უფრო მოკლე პერიოდში გაივლიდით ამას და აი ასე გრძელვადიანი არ იქნებოდა. Თქვენ ეხლა მეორედ იწყება რაღაც მეორე ციკლი თქვენ ცხოვრებაში და თქვენ რომ არ დაგეჯერებინათ მათვის, ეს ალბათ უფრო მალე დამთავრდებოდა და უკვე დაწყებული იქნებოდა გამონათება თქვენს ცხოვრებაში. Ვნახოთ აბა ამ გამონათებას როგორ ხედავს ოშო ძენტარო. Am გამონათებას როგორ ხედავს ოშო ძენტარო. Გამონათება ჩანს აი ასეთნაირად. Აქ ჩანს შეყვარებულები, თავარი არკანი ამოვიდა. Მშვენიერი კარგი ბედნიერი, აბა რას მოგიტანთ ეს ბედნიერება თქვენ? Ნახეთ, თქვენ დაბრძენებულო ადამიანო. Ცხოვრებით დაბრძენებულო ადამიანო, თქვენ მოგიტანთ ეს ურთიერთობა დიდ ბედნიერებას. Თქვენ ხართ ისეთი ადამიანი, რომელიც ჰარმონიზებას ახდენს, კოსმიური და მიწიერი გრძნობების ჰარმონიზებას, გესმით? Თქვენ ხართ როიტყვიან ვნებიანი ადამიანიც მიწიერი სურვილებით გაშხენთილი და აგრეთვე მორწმუნე, ღვთისნიერი, სამყაროს შვილი, გესმით? Თქვენ არ გავიწყდებათ არც სამყარო, არც სულიერება, თუმცა ვნებიანიც ხართ და მიწიერი ცხოვრების აი ეს წესებიც გიზიდავთ, ეს რაღაცა მიწიერი ხორციელი სურვილებიც. Მაგრამ თქვენ არ გავიწყდებათ მენტალური თქვენი განვითარება და თქვენი სულიერი განვითარება. Აი ეს ამოვიდა თქვენთან დაკავშირებით. Მე წინა ვიდეოშიც გითხარით და გამომარტე ეს არკანი და აქაც ამოვიდა თქვენთან დაკავშირებით. Ადამიანი, რომელსაც აი მომავალში უმართლებს მრავალ მხრივად უმართლებს პირად ურთიერთობაში და აგრეთვე ნახეთ რა მხელა მადლი გადმოდის სამყაროდან. სამყაროს თქვენ უყვარხართ მიუხედავად იმისა, რომ ბევრი შეცდომები დაგიშვიათ. გესმით? Ბევრი შეცდომები დაგიშვიათ და მიუხედავად ამისა თქვენ უყვარხართ შემოკარგო, იმიტომ რომ თქვენ აცნობიერებთ თითოეულ ნაბიჯს. გრძნობთ თქვენ შეცდომას. Ანალიზებთ, გესმით? Თქვენ როიტყვიან წაკითხული გაქვთ თქვენი ბუნება, თქვენი ხასიათი და გადაფასებაც კი მოახდინეთ თქვენ ცხოვრებაში, რა გაგიკეთებიათ ცუდი, რა გაგიკეთებიათ კარგი, ვისთვის რა გიწყენინებიათ, ვისთვის რა გითქვამთ, ეს ყველაფერი თქვენ გაანალიზებული გაქვთ და სამყარო ამას ხედავს. სამყარო ამას ხედავს. Მოდით აბა ვნახოთ ზელანდი როგორ ხედავთ თქვენ. ზელანდის ტარო. Ეს მაღლა აწიოთ. Როგორ ხედავთ? Ანუ მეორე შეკითხვა, როგორ სიტუაციაში ისურვებდით ყოფნას? Როგორ სიტუაციაში ისურვებდით ყოფნას? აბა ვნახოთ და რა შეგიძლიათ, რისი შეცვლა შეგიძლიათ? აბა ვნახოთ, როგორ სიტუაციაში შეგიძლიათ ყოფნა, ისურვებდით ყოფნას? Ნახეთ, თქვენი ბედი თქვენს ხელთ არის შემოკარგო. Თქვენი ფიქრები ზოგჯერ მიდის ღრმა წარსულში, ცოტა რიყო სევდა დაგსდევთ, რომ თქვენ შეგეძლოთ უფრო უკეთესად გეცხოვრათ, მაგრამ არა უშავს, მაგაზე გული არ გაიტეხოთ. თქვენ შეგიძლიათ იცხოვროთ მომავალში წარსულით, იმ წარსულის გამოცდილებებით, იმ წარსულის ფიქრებით თუნდაც. თქვენ ხო უკვე გაიზარდეთ, ხო ესეა? Ამ წარსულის გამოცდილებებზე, ამ წარსულის განსაცდელებზე თქვენ უკვე ხართ პიროვნულად გაზრდილი. ეხლა უკვე შეგიძლიათ იცხოვროთ მომავალში წარსულის მოგონებებით, უფრო გაზრდილი, უფრო ნასწავლი, უფრო დაბრძენებული. Რა ჯობია ამას, ხო ესეა? თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების საჭმპრობელი, ასე ვთქვათ. თქვენ თვითონ გამოჭედეთ ეს თქვენი ცხოვრება და მინდა გითხრათ, რომ გელოდებათ დიდი ბედნიერება. ოღონდაც იცით რა არის, კი ბატონო, არ დაივიწყოთ წარსულის განსაცდელები, წარსული, მაგრამ მთლიანად წარსულითაც ნუიცხოვრებთ, ხო ესეა? იცხოვრეთ მომავლით. Აბა შემდეგ ვნახოთ, როგორ მომავალს
Gizina s-ar metcolet zelandist aro. Tkvenigza. Tkvenigza ziz energie romelic atpops kvela pers. Romelic asazordoveps kvela pers. Ziz energie izgareșe. Ianci vela sferic neboda coțxalda vercetim cenare. Ho? Flora, pauna, teli dedamica planeta. Tkvens gzas. Anateps mze. Ziz xivebi. Martalia ცოტამ ცვავია ეს energia, მაგრამ თქვენ ხომ გიტაცებთ სათავგადასავლო ესეთი ცხოვრება. Თქვენ არ შეგეშინდებათ ამისი. Მით უმეტეს, როცა ეს არ არის ისეთი საშიში პირიქით დამშვიდებულია ყველაფერი. Ეს არის თქვენი გზა ზისკენ, ფაქტიურად გამარჯვებისკენ მიდიხართ თქვენ. Გამარჯვებისკენ. Ეს გამარჯვება შეიძლება იყოს ისეთ როგორი მენტალური გაზრდა მაღალ საფეხურებზე ასვლა, როგორ გითხრათ, სულიერი განვითარება. Გესმით? Სულიერი განვითარება უფრო მეტად. Ეს არ ნიშნავს იმას, რომ აი სიყვარულში ვთქვათ, გაიმარჯვო და იმასთან იყო ვისთანაც გინდა. Არა. Ეს არის ზოგადად, იცით, გამარჯვება თქვენს პრინციპებზე, გამარჯვება თქვენს თავზე, გამარჯვება თქვენს ახირებებზე. Ხომ გესმით? Აი ესეთი. Ეს არის პიროვნული განვითარების არკანი. Პიროვნული განვითარების. Აი ესე. Ეს უფრო ზუსტი განმარტება. Ეს არის პიროვნული განვითარება. Და ვნახოთ აბა თქვენს მომავალს, თქვენს გზას, როგორ ხედავს. Ნახეთ შემოკარგო. Აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც მოყვება წარსულის ნოსტალგია. Მოყვება როგორც წარსულის ნოსტალგია, მაგრამ ეს როგორც წამალი, სულის მკურნალი, სულის წამალი. Და აგრეთვე იცით, სამყაროს თანადგომა გაქვთ ძალიან დიდი და ღვთის ენერგია. Ნახეთ, აი, რეიკის ენერგია თქვენთან, უნივერსალური ენერგიები ტრიალებს თქვენთან, ემოციები, ძალიან ისეთი სუფთა რაღაც ისეთი ატმოსფერო, ყოველგვარი ნეგატიური ფერების გარეშე. Თქვენ გელოდებათ აი ასეთი მომავალი, ასეთი სიტუაცია. Სულის დამშვიდება, გესმით? Სულის დამშვიდება და მოდით ნახოთ აბა, როგორი იქნება თქვენი პირადი ცხოვრება, როგორ დაინახავს ზელანდის ტარო. Პირადი ცხოვრება, პირადი საკითხები. Ეს არის არგანი, სადაც ჩანს, რომ ადამიანი არის თვით კმარი, საკუთარი თავის კმაყოფილი. Გესმით? Საკუთარი თავის კმაყოფილი. Ესე იგი, თქვენ აღწევთ რაღაცას კმაყოფილებას. Აი აქ ჩანს კიდევ რა, იცით? Არასოდეს არ შეეჭიდოთ ისეთ საქმეს, რომლის აი ტარებაც გიჭირთ. Ტვირთად არ უნდა იქციოთ, გესმით? Აი ეს საქმე, აი ეს რაღაც სიტუაცია, ტვირთი არ უნდა იყოს თქვენთვის. Თუ თქვენ დაინახავთ, რომ მისი ზიდვა არის მძიმე და უტანელი, მაშინ ეს თქვენი არ არის ეს საქმე. Და ამიტომ მოიშორეთ ის, გესმით? Და გადადით სხვა გზაზე. Ეს არ არის თქვენი გზა. Პირად ურთიერთობაზე ვამბობ. Აქ ჩანს თქვენი პირადი ურთიერთობა, სადაც ცოტა რაღაცა გაუგებრობა იქნება. გესმით? Გაუგებრობა. Და თუ ასეთი ურთიერთობა თქვენ შეგხვდათ ცხოვრებაში, უნდა მიხვდეთ, რომ ეს არ არის თქვენი ბედი. Და დააღწიოთ თავი დროულად. Მოდით ვნახოთ აბა, პირადი ურთიერთობა. Რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ ბედნიერების მხრივ? Გაქვთ თქვენ პერსპექტივა, ჩემოკარგო, რომ გამონათდეს თქვენ ცხოვრებაში, რომ გამოჩნდეს თქვენ ცხოვრებაში ადამიანი, რომელიც აი ნახეთ, გამოჩნდეს თქვენ ცხოვრებაში ადამიანი, რომელიც გათქმევინებთ, რომ რა ბედნიერი ვარ და გამოჩნდება კიდევაც ასეთი ადამიანი თქვენთან, გენაცვალე. Და ნახოთ კიდევ აბა რა მოვიღოთ აქ. Საბოლოო სიტყვა ტაროსგან, ოშოძენ ტაროსგან. Რა სიტყვის აბა ნახოთ. ოშოძენ ტაროსგან და ზელანდისგანაც ამოვიღოთ თითო არკანი. რისი თქმა უნდა თქვენთვის?
Oșozentaros. Oșozentaros, abam nahot. Gamoicinot sibrzne. Da, ugaet kven agargipati bat aiam shetstomebis dashveba imdenat bevri gansatsdeli gakt gamovlili da sulist kevili. Da rogor khedat ai nakhit tkveni sulieri zeimi. Tkven uge ghirsi khart navdvilat imsakhurebt ai aset sulis zeims da sulis zeimi kide rodis aks adamians amisi motkhonileba rotsa ezeimeba kho esia. Tkveni bednierba chans ak. Ratkma unda, tkveni bednierba chans, tkveni mkhiaruleba da tkveni roitqven uke dalageba, tskhovrebis dalageba. Aba vnakhot Zelandsat shevekitkhot aba, risi tkma unda Zelands, Zelandis taros tkventvis. Aba risi tkma unda samomavlot. Risi tkma unda ai ak chans is rom nuepotinebit nuebrzvit imas rats tkveni ar aris ai es amisi rcheva unda tkventvis nuepotinebit imas rats tkveni ar aris da kidev aparisi tkma unda ai tkven shezlebt imas rom tavi daagtsiot ai matsdur ragatseebs matsdur irib ara tkven a როგორ გითხრათ იმ გზებს დააღწევთ თავს რომელიც არ არის თქვენი გესმით აი იმ თქვენი გზიდან გადახვალთ და გადახვალთ თქვენს წორ გზაზე დადგებით აი ამას გეუბნებათ თქვენ ზელანდის ტარო და უფრო სწორად გარიგებთ როგორ დარიგება ისე რომ შეიცნოთ თქვენი გზა დროულად რომ ის არ არის თქვენი და გადახვიდეთ თქვენს გზაზე. Თუ ისიც არ იქნება თქვენი, მაშინ გადადით სხვა გზაზე. Უბრალოდ არ მიყვეთ დიდხანს იმ გზას, რომელიც გექცევათ ტვირთად. გესმით? Აი ასეთნაირად უნდა მიხვდეთ. Თუ გზა თქვენთვის იქცევა ტვირთი, გზა, რომელსაც მოაქვს თქვენთვის პრობლემები და სიმძიმე, სულიერ სიმძიმე, ეს არ არის თქვენი გზა. Când am ieșit, ai zăre ubralo martivi testi. Ești arătat cu niște. Da, unde ședsvalot. Da, daiți tot axali, scorepa axali formatidan. Cum gismit? Ai sărceva măcătă cu ei. Nu, ertă dert variantat găvșale, timi dorzale găgui cel da sau pare. Xavigatas enișneba es informația auzileblat. Da, გამოიყენეთ ეს ინფორმაცია ჩემოკარგებო, ეს ძვირფასი ინფორმაცია თქვენთვის. Და მინდა გისურვოთ ბედნიერება და ჯანმრთელობა. Აი ესე გამოიყურება ეს გაშლა. Ნახეთ. Ნახეთ, აი ესეთი სილამაზე არგანებია. Აი ესეთი ოშოძენტარო და ზელანდი. Zelandidan შემიძლია აი ეს ამოვარჩიო მაგალითად ეს ამოვარჩიო აი ესეც ეს როგორც პროგრამა თქვენთვის ხო და აი ეს ესეც აი ეს სამი არკანი თქვენთვის როგორც აი პროგრამა მომავალში აი თქვენი მომავალი რომ იყოს რაღაც აი ესეთი კეთილი, დალაგებული, პოზიტიური, ხო? Როგორც თქვენ გინდათ რომ იყოს. Ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე, როგორ სიტუაციაში ინებებდით ყოფნას. Აი ეს სიტუაცია ზუსტად, რასაც გთავაზობ ზელანდის ტარო. Შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. Იმიტომ რომ ეს ერთგვარი პროგრამაა უკვე ტაროს არკანებისგან შემდგარი. Და აგრეთვე ოშო ძენ ტაროსგანაც მინდა მოგაწოდოთ პროგრამა. Ai magalitat ეს და ეს. Ai nahet. Ai ეს. Ეს პირადი ურთიერთობებისთვის. Პირადი ურთიერთობისთვის უფრო სწორად სტაბილური პირადი ურთიერთობისთვის. Დასკრინეთ და შეინახეთ. Როგორც პროგრამა ისე მობილურში შეინახეთ, რომ ამან იმუშაოს ამ პროგრამამ თქვენს პირად ურთიერთობის აი ამ სფეროში.
Gargit, ai aseti iqo chemo kargebo, es prognoze, es informatsia da tkvens inashe iqo ori dasta, oshodzen taro da taro zelandi. Taro zelandi. Aisi gemoqureba es ori dasta. Gamoxatet tkeni madlireba da atsgabet videos kvemot, madlireba gamoxatet da like-et, es madlireba autsilebelia tarostvis, chemtvis, taros arxivistvis da ratkma unda tkentvis, imito ro tken miiget informatsia da madlirebis gamoxatva autsilebelia tarosgan miigebul informatsiashi. Ai ase virtualurat tken ertaderti es tu shegizliat rom da atsgabot, meti araperi. Garda amisa personalurat aros gardis gashlis psurveltatvis shegaxsenebt chems telefonis nomers 599 577 383 vimeoreb 599 577 383 damirekhet damimesijet romelmi aplikatsiashi WhatsApp-i, Viber-i, Messenger-i, Skype-i tu romelits gnebalt davtkvat dro saati da tkvensave shekitkhvebze gavshavot taro am informatsiit tken iknebit გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.